შევიცვალენ, შევიცვალენ და დაგვიცვენ ჩვენ ღმერთო შენითა მადლითა. უფალო შეგვიცვალე. ო მაცივრისა, უსმენისა, უფლოსა, კურთხევლისა, დიდებულისა, დედოფლისა, ჩვენი საქმისმშობელისა და მარადის ქალწულისა მანიებზე ყოველთა წმინდანთა მომხსენებელთა ამნითი წინა ურთიერთთა და ყოველი ცხოვრება ჩვენი ქრისტესა ღმერთსა ჩვენსა შევედროთ. შენ უფალო. რანმე თუ სახიერი და კაცმოყვარე ღმერთი ხარ და შენ და დიდებას აღვლენ მამისა და ძისა წმინდა სულისა აც და მარადის და უგუნითი უგუნისამდე. ამინ. სასუფეველსა შენსა მომიხსენე ჩვენ უფალო, ოდეს მოხვიდეს უფევითა შენითა. ნეტარი ხმა გვახაკნი სულით არამე თუ მათი არც სასუფეველიცათა. ნეტარი მგლოვარენი გულით არამე თუ იგინი ნუ გეშინი ცემული იქნე. ნეტარი მშვიდნი რამე თუ მათთა იმკვიდრონ ქვეყანა. ნეტარი ხმა რომელთა შიოდის და წყუროდის სიმართლისათვის რამე თუ იგინი განძნე. ნეტარი ხმა მოწყალენი რამე თუ იგინი შეიწყალნე. იგავ ჩვენო უმალო ღმერთო ჩვენო რომელიც აროსე ღვიერსა შენსა ზღვასა მაშინა და დამის საეტლები ფარაოსი და ძმები მისი. ნეტარი ხმა წმინდანი გულით არამე თუ მათ ღმერთი.